იცით, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში სესხის 100% განაკვეთი ბევრად უფრო დაბალია ვიდრე საქართველოში. მაგალითად, ბელგიაში. ბანკების უმრავლესობაში 100% განაკვეთი მერყეობს 3,5-დან 4,5%-ის ფარგლებში. ამასთანავე არსებობს რეგიონალური საცხოვრებელი ფონდები, სადაც 100% განაკვეთი კიდევ უფრო დაბალია 2-დან 3%-მდე და ამ ფონდების დახმარებით მოქალაქეს ოჯახს შეუძლია შეიძინონ ბინა ან სახლი გრძელვადიანი იპოთეკური სესხით. საქართველოში კი იპოთეკური სესხის 100% განაკვეთი 15-დან 20%-მდეა. აღარაფერს ვამბობ განვადებაზე, რომელიც აქ სრულიად უფასოა. ანუ თუ თქვენ შეიძენთ 1000 ლარიან ნივთს, უკან ჯამში აბრუნებთ 1000 ლარს. პროცენტი არ ემატება, როგორც ეს საქართველოში ხდება. საბანკო სისტემა ბელგიაში და ასევე ევროკავშირის წევრ სხვა სახელმწიფოებშიც ისეა მოწყობილი, რომ სესხის აღება ადამიანს ეხმარებოდეს და არა უსაშველო ტვირთად აწვებოდეს. მაგალითად, პანდემიის დროს ესპანეთში 0%-იანი სესხების გაცემაც კი დაიწყეს, რათა მოსახლეობისთვის პანდემიით გამოწვეული ფინანსური წნეხი შეემსუბუქებინათ. თქვენ თუ გაქვთ საქართველოში სესხი და რამდენ სიხდით პროცენტს?